მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. ღირს კიმისთვის ტირილი? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს. ღირს კი ტირილი მისთვის? როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი? პერსპექტივა ამ ურთიერთობის? როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ? მისი გრძნობები, მისი ინტერესი? ღირს კი მისი დაბრუნებისთვის ბრძოლა? აბა ვნახოთ. ნახოთ აბა, რა პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩევს აი ამ სათაურით ვიდეოს, მისთვის არის ეს ვიდეო. მასზე რეზონირდება. ამასთან ერთად შეგახსინებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ვერ შეგვირდებით, რომ ყველაზე 4000 ადამიანზე, რამდენიც არის გამომწერი ჩემს არხზე, ყველაზე შეუძლებელია რეზონირდეს ეს ვიდეო. რამდენიცაც ყველას არაინტერესებს ერთი და იგივე თემა, ხო? ვისაც აინტერესებს, მასზე რეზონირდება. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის ორაკულს ამ თემასთან, ამ საკითხთან დაკავშირებით. ღირს კი მისთვის ტირილი, მისი დაბრუნებისთვის ღირს კი ბრძოლა? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. ვჩეხავ თქვენს თვალწინ ორაკულის დასტას და გაჩვენებთ ერთ არკანს. აბა ვნახოთ. მოემზადეთ ინფორმაციისთვის. ღირს კი მისთვის ბრძოლა, მისი დაბრუნებისთვის, მისი შენარჩუნებისთვის, მისი სიყვარულისთვის ღირს კი ბრძოლა? აბა ვნახოთ. ნახეთ, ამოვიდა აქ ესეთი არკანი. თქვენს ურთიერთობაზე ბევრს საუბრობენ, ბევრს ჭორაობენ. ეს არის უკმაყოფილო საუბარი, უკმაყოფილო თქვენი ურთიერთობით. როგორც ჩანს, თქვენი ურთიერთობა მაინც და მაინც არაკმაყოფილებს ან თქვენს ახლობლებს, ან ადამიანებს, ან პირიქით მოშურნეები არიან ესენი. უბრალოდ მოშურნეები, რომელთაც შურთ თქვენი კარგი ურთიერთობა. მოდით შევხედოთ აბა, რა ინფორმაციას გვაწვდის, რა პროგნოზს გვიმზადებს ჩვენ ლენორმანი ამ საკითხთან დაკავშირებით. ღირს კი მისთვის ტირილი, მისი დაბრუნებისთვის ბრძოლა, მისი შენარჩუნებისთვის ბრძოლა? აბა ვნახოთ. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: ღირს კი მისთვის ტირილი და ბრძოლა მისი შენარჩუნებისთვის? აბა ვნახოთ. ნახოთ აბა, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ როგორ დგას, როგორ დგას თქვენს მიმართ, რა ფიქრებით, რა ჩანაფიქრებით? აბა ვნახოთ, როგორი განწყობით დგას ჩაფიქრებული პიროვნება, როგორ დგას ეს მიმართ. ამ არკანებიდან ეს ძალიან არ მომეწონა. ეს ძალიან არ მომეწონა. ეს არის პიროვნება, რომელსაც მიაქვს თქვენგან ენერგია. ენერგიას გართმევთ. გესმით? თქვენ აძლევთ მას ენერგიას თქვენი ნებით. თქვენ ის გიყვართ. აი ნახეთ, თქვენ ის გიყვართ, სულით და გულით გიყვართ, მაგრამ ეს პიროვნება სარგებლობს აი ამ თქვენი გრძნობებით, თქვენი მის მიმართ აი ასეთი ერთგული დამოკიდებულებით. და კიდევ აქ ჩანს ის, რომ თქვენ ვერ გაიგეთ ეს პიროვნება ბოლომდე. რა არის, რითის უნთქავს? იმიტომ რომ ბოლომდე არის ამოუცნობი ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, ეხლა როგორ ხედავს ეხლა თქვენს ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს ზოგადად თქვენს ურთიერთობას აი ამ პიროვნებასთან? როგორ ხედავს ორაკული? როგორ ხედავს? როგორ ხედავს? ვნახოთ აბა, თქვენს ურთიერთობას, თქვენს საზღვარულ ურთიერთობას ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ურთიერთობა არის რთული, დროში გაწელილი, ძალიან დაძაბული, პრობლემატური ძალიან ურთიერთობა.
და ზოგჯერ რომ გინდათ რომ აი მთელი გული და სულით რომ დასრულდეს. იმიტომ რომ უკვე ზედმეტობაში გადავიდა, უკვე ვეღარიდანთ, უკვე ბევრი რამე უკვე თქვენთვის გაურკვეველი ხდება, უკვე ბევრი რამე თქვენთვის აუტანელი ხდება ამ ურთიერთობაში. არის რაღაცა ბარიერიც კიდევ და ამის იქით უკვე ეს პიროვნება თქვენ უკვე აღარ გიშვებთ გესმით. აი რაღაც ბარიერი არის, უკვე ბარიერი შეიქმნა თქვენსა და მათ შორის. თქვენ ამ პიროვნებისკენ იყურებით, გაინტერესებთ რა ხდება მის თავს. მაგრამ ეს პიროვნება თქვენ არ გიშვებთ, არ გიშვებთ. არის ბარიერი. ვნახოთ აბა რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობის განვითარებას რა პერსპექტივა აქვს? იშლება ტარო ასეთ თემაზე. ღირს კეტირილი ამ პიროვნების დაბრუნებისთვის, მისი შენარჩუნებისთვის ღირს ბრძოლა. აბა ვნახოთ. გაგრძელება. თქვენ მშვენიერი მომავალი გელოდებათ ამ პიროვნების გარეშე. თქვენ თუ ამ პიროვნებას გაშორდებით, თქვენ მინდა გითხრათ, რომ აი ნახეთ, ოჯახის შექმნას გიჩანთ და ბედნიერებას გიჩანთ. დაოჯახება გიჩანთ თქვენ. თავარია, რომ თქვენ გაუშვათ ეს პიროვნება. თქვენ მოიშოროთ უნდა თავიდან ეს პიროვნება, რომელიც აი ერთგვარი ბარიერი თქვენს, თქვენსა და ბედნიერებას შორის, თქვენსა და იმ ბედნიერებას შორის, რომელიც თქვენკენ მოდის. და რომელიც ჯერჯერობით არ იცით როგორი იქნება. და როგორი იქნება ეს ბედნიერება? აბა ნახოთ, როგორი იქნება, როგორ ბედნიერებას ელოდოთ? აი ნახეთ. აი როგორ ბედნიერებას უნდა ელოდოთ? ძლიერი პიროვნება, რომ იგრძნობთ თქვენ სიძლიერე, სიმყარეს, ცხოვრებაში ბედნიერებას. აი ესეთი ბედნიერება გელოდებათ. ოღონდ მთავარია, რომ თქვენ ეხლანდელ აი ამ ურთიერთობას თავი დააღწიოთ. ხომ გესმით? მესმის, რომ თქვენ გიძნელდებათ ამ ურთიერთობაზე, უარის თქმა, გიყვართ, ცნობები გაქვთ, მიჩვეული ხართ, მაგრამ სადაც არასჯობს, გასლაშობს. ხომ გაგიგიათ არა? მოდით ვნახოთ აბა თქვენს მომავალს, როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს ამ პიროვნების გარეშე. თქვენს მომავალს ამ პიროვნების გარეშე როგორ ხედავს ორაკული? თქვენს მომავალს როგორ ხედავს ამ პიროვნების გარეშე? ცოტახანი კიდევ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, ეს უსიამოვნო ურთიერთობა. რიტყვენ აქაც გადმოდის, აქაც იგრძნობა აი ეს მძიმე ურთიერთობა და აი ამ ურთიერთობას რომ უყურებს აი თქვენი, არ ვიცი, დედმამა არიან თუ მშობლები არიან თუ ვიღაცები უყურებენ, ძალიან უკმაყოფილოები. თქვენი მომავალი. რა მოდის თქვენკენ? აი ახალი ბედნიერება, ახალი გზა, რომელიც ჯერ არ იცით, წარმოდგენა არა გაქვთ ჯერ რა ხდება. წარმოდგენა არა გაქვთ რა გელით, ჩემო კარგო, რა ბედნიერება გელით თქვენ. ეს არის დაკავშირებული სახლთან, ბინასთან, ოჯახთან. ჯანმრთელობა თუ გნებავთ შესანიშნავი და სტაბილურობა. აი მინდა გაჩვენოთ. აი ნახეთ რა მოდის თქვენკენ. სიახლე გასაღები, რომელიც აღებს ახალ გზებს თქვენკენ, რომელიც ჯერ აზრზედაც არ ხართ რა არის, როგორია, მაგრამ აქვე ჩანს, რომ ეს არის ბედნიერება. აი ეს გასაღები აღებს ბედნიერების გზას,
რაც არის დაკავშირებული თქვენს ოჯახთან, თქვენს სახლთან, შეიძლება ბინასთან კიდევაც, ახალი ბინის შეძენა, ან ვისაც აინტერესებს ოჯახის შექმნა, ჯანმრთელობა, სიმყარე და სტაბილურობა. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენს მომავალთან დაკავშირებით. შეიძლება ჩაითვალოს ეს იღბლიანი არგანების კომბინაციად, აი ეს სამი განსაკუთრებით. კარგით, აბა ვნახოთ. თქვენ დაგაინტერესდებათ ალბათ ის პიროვნება, როგორ იქნება უთქვენოთ. დაგაინტერესდებათ ალბათ, იმიტომ რომ სიყვარული ასე ადვილად არ გადის გულიდან და გონებიდან. განსაკუთრებით ისეთი ადამიანის სიყვარული, რომლისგანაც გახსოვთ როგორც სითბო, აგრეთვე რაღაც გარკვეულად პრობლემებით, სულიერი ტკივილი, განცდები. მოგესმით, აი ეს ბევრი რამე გაკავშირებთ იმ ადამიანთან და შესაბამისად ადვილი არ არის მისი დავიწყება, ხო ესეა? და ბუნებრივია ისიც, რომ თქვენ გაინტერესებთ ის როგორ იქნება უთქვენოდ მომავალში, როგორ იქნება, ბა? ნახოთ აბა, მოკლედ, აი თუნდაც უახლოესი 5 წლის მანძილზე ნახოთ აბა, როგორ იქნება ეს პიროვნება უთქვენოდ. უთქვენოდ როგორ იქნება? ვიზედაც ტირით, ვიზედაც ვიშვიშებთ, ვისი შენარჩუნებაც გინდათ, ნახოთ აბა, როგორ იქნება უთქვენოდ. უთქვენოდ ჯანმრთელობის პრობლემა ექნება, ეს როგორც ეთყობა არაჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს ეს პიროვნება, ექნება ჯანმრთელობის პრობლემა. სოციუმთან ჩანს, თქვენ წარმოიდგინეთ გარიყული სოციუმისგან, იმიტომ რომ მაინც და მაინც ვერ ადაპტირდება სოციუმთან და ხალხთან და საზოგადოებასთან, რაღაც თავისი ფსიქოლოგიური პრობლემისა და ცხოვრების წესიდან გამომდინარე ვერ ადაპტირდება საზოგადოებასთან, უჭირს ურთიერთობა და არც საზოგადოებისთვის არ არის დიდად მიღებული. ხო, აი ასეთი მომავალი ელოდება ჩემო კარგო, ამ პიროვნებას უთქვენოთ. აქედან განსაზღვრეთ თქვენ, გიღირთ თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრი. განსაზღვრეთ თქვენ თვითონ და იფიქრეთ. თქვენი მომავალისთვის უგო ფიქრობთ, კარგი იქნება ესეთი პიროვნება? არ იქნება კარგი. თქვენ გელოდებათ ბედნიერი, კარგი, ჯანმრთელი ურთიერთობა პიროვნებასთან, ჯანმრთელი მომავალი, ჯანმრთელი ოჯახის შექმნა. და ამიტომ აი ესეთი პრობლემური პიროვნება უნდა მოიშოროთ დროულად თავიდან. არ დაუშვათ, რომ ბოლომდე მიეჯაჭოთ მას მთელი ცხოვრების მანძილზე, თუ არ გინდათ, რომ გაიმწაროთ ცხოვრება. და ნუ იქცევთ აი ამ ურთიერთობას მძიმე, აი ჯვარი, მძიმე ჯვარს ჯვრად ნუ გადაიქცევთ ამ ურთიერთობას, ხომ გესმით? რატომ უნდა ატაროთ მძიმე ჯვარი? მე ვერ წარმომიდგენია, როცა შეგიძლიათ, რომ უფრო ბედნიერი იყოთ მის გარეშეც, ხო ესეა რა? ყველას გვაქვს უფლება ბედნიერების და ვიფიქროთ ჩვენი ცხოვრების ბედნიერებაზე, რატომაც არა ვერ გავიგე? არ გვაქვს უფლება? მოდით აბა ვნახოთ თქვენთვის ექსპრეს პასუხი ლენორმანისგან. რას გთავაზობთ ლენორმანი მომავალში თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით? როგორ ბედს გთავაზობთ? აბა ვნახოთ. როგორ ბედს? აბა ვნახოთ თქვენთვის. რა ბედს გიმზადებთ? ცხოვრება, სამყარო, ღმერთი, რა ბედს გიმზადებთ? ვაჩერებ ჩეხვას, თავდოთ ესე და შუიდან ამოვიღებ ერთ არგანს. რა ბედს გიმზადებთ? ლენორმანი. შვიდობიანი, ჰარმონიული, აი არ ვიცი, კმაყოფილი, რომ თქვენ იქნებით კმაყოფილი თქვენი ცხოვრებით, ჩემო კარგო. შვიდობიანი, დამშვიდებული, ჰარმონიზირებული, ხალხთან მიღებული, ოჯახიც კულტურული, დალაგებული ურთიერთობებით. და თქვენ გაგახსენდებათ აი ეს ახალგაზრდობის დროინდელი, აი ეს ურთიერთობა და იტყვით, პირჯვარს გადაიწერთ, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, პირჯვარს გადაიწერთ და იტყვით, რომ ღმერთო, რა ბედნიერება, რომ იმასთან არ ვარ. რა ბედნიერება, აი ასეთ სიტყვებს წარმოთქვამთ. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, ჩემო კარგო.
თქვენ ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშალა ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. ღირს კი ტირილი მისთვის, მისი დაბრუნებისთვის, მისი შენარჩუნებისთვის, ღირს კი მისი გრძნობები, მისი ინტერესები თქვენს მიმართ გავიგეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, აგრეთვე გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ მოწონების ღილაკზე. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, რომ გამოხატოთ. ეს იქნება როგორც გაცვლა, ენერგეტიკული გაცვლა ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვისაც, ჩემთვისაც და სრულიად ტაროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 383. ვიმეორებ ნომერს 599577 383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ იმ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით შეიარაღდებით და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მოსალოდნელი სიტუაციების მიმართ და ადამიანების მიმართაც კი. თუ როგორი ადამიანი უნდა შეგხვდეთ და როგორ დაიჭიროთ თავი. აი, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურობაში. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წარმატებას, ყველაფერს კარგს და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.